გაშვებით ამათ უკრავთ ტასს. ამათ უკრავთ ტასს. აპლოდისმენტები მე დავიმსახურე. Lo siento. El público ahora. ძალიან ძოხარ, მაგრამ პუბლიკას ასე არ მიაჩნია. იდიოტო, რა არ მოეწონათ? ამიხსენი ხელფას რაში გიხდი? შეგიძლია აღარ გადამიხადო სამსახური მე მივდივარ. Ra, ჩემს გარეშე ნოლი ხარ. მე ვარ სკლავი ვარ, მე ღმერთი ვარ. მე ფეხბურთის ღმერთი ვარ. გუნდები იშლება. არ სკლავებს იწყებენ. სპორტსმენები ბერდებია. მენეჯერი კი ყოველთვის ჭირდებათ.